მოკლედ მზე ამოვიდა. ჩვენ კი ვსხედვართ განაბულები, მაგრამ ბატის ჭაჭანება არ არის ჯერ. ეს ჩვენი მასპინძელი, ასე ვთქვათ, მაინც მშვიდად არის, იმიტომ რომ გუშინო ნამდვილად საღამოს ამ მინდორზე იყვნენ მოფრენილები ბატებიო და ელოდება რომ დღესაც აქ მოვლენ. შეიძლება იგვიანებენ, ავტობუსმა დააგვიანა გაჩერებაზე და ვერ გამოყვნენ სავარაუდოდ. აი ასე ვართ ბიჭები ჩამწკრივებულები. სხვათა შორის ორადორი ბატი შემოვიდა. ხო, ნუ შემოვიდა არ ერქვა მაგას, შორს გადაიფრინა. ბატი რო შემოსულიყო კარგი იქნებოდა, მაგრამ ვიდეო რაც მანახა მეორე ეგერმა ჩვენმა, კარგი გუნდი იყო რა. ესო დიდი არაფერიო, მაგრამ ერთი 100 ფრთა იყო და ესე იგი დიდი არაფერიო 100 ფრთა. რა კარგია 100 ფრთიანი გუნდი დიდი არაფერი რო არ არის. გუშინდელი გადაღებულს კაკერას მაყურებინებდა ახლა რომ მოვედი და გიო, სანამ შემოვიდოდი თქვენ რო გელოდებოდით მინდორში, კარგმა ხარაზულებმა თავზე აი ეს კარგად გადამიფრინეს. ეგეც კარგის ნიშანია. მოკლედ ჩამალულები მე რომ მკითხოთ კარგად ვართ. ერთადერთი მინიმალური დისკომფორტი ისა გვაქვს, რომ მე რომ მკითხო სამკაციანი არის ეს სამალავი და ოთხნი ვსხედვართ მონადირეები, მაგრამ არა უშავს. ჩვენი ოპერატორი გიორგი დაახლოებით ჩვენგან ერთ 25 მეტრში არის ჩამალული, აქედან არ ჩანს სავარაუდოდ და მოკლედ ყველანაირად მზად ვართ, მთავარია ბატი შემოფრინდეს. ველოდებით, დაგიბრუნდებით ცოტა ხანში.